მას შემდეგ, რაც მთავრობამ 1 დეკემბრიდან ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების სისტემის ამოქმედება დააანონსა, ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა, რომ თუ ის წარმატებით იმუშავებს, რესტორნებს სამუშაო საათებზე დაწესებული შეზღუდვა შეუმსუბუქდებოდათ. საქმე იმაშია, რომ უკვე რამდენიმე თვეა პანდემიის გამო ქვეყანაში კვების ობიექტები ღამის 11 საათამდე მუშაობენ. ბიზნესს იმედი აქვს, რომ აღნიშნული შეზღუდვა მალე მოიხსნება, თუმცა არსებული ეპი დვითარებით თუ ვიმსჯელებთ, მე პირადად ამ ოპტიმიზმს ვერ გავიზიარებდი. ამასობაში სიახლეებით წამოგვეწია და COVID პასპორტის არ მქონე პირების სხვადასხვა ობიექტში შესვლის შემთხვევაში ჯარიმა არა მოქალაქეს, არამედ ბიზნეს სუბიექტს დაეკისრება. COVID პასპორტის არ მქონე პირების დაწესებულებაში შესვლის გამო ინდმეწარმე 2000 ლარით, ხოლო იურიდიული პირი 10000 ლარით დაჯარიმდება. შრომის ინსპექცია, როგორც აქამდე აკონტროლებდა COVID რეგულაციების აღსრულებას, ასევე გააკონტროლებს ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების ამოქმედების არეალებში დასაცავ წესებსაც. ხოლო თუ კომპანია სისტემურად დარღვევს, შესაძლოა ის დაილუქოს და ასევე დროებით საქმიანობის შეჩერების საფუძველიც გახდეს. ეს ყველაფერი სულ რაღაც ერთ კვირაში ამოქმედება და ამ ფონზე მოაკლდებათ თუ არა მწვანე პასპორტის სისტემის ამოქმედების შემდეგ მომხმარებლები და როგორ ფიქრობთ, დაუბრუნებიან თუ არა კვების ობიექტები მუშაობის ჩვეულ სამუშაო რეჟიმს. ნიკა მანჯგალაძე რესტორანზე დაცის და ტურისტული კომპანია Travel Shop-ის დაფუძნებელი გვერდება. თემაზე სასაუბროთ დილომში. ბატონიკა, მადლობა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში აქტუალური თემით მწვანე პასპორტებით დავიწყოთ და ამ სისტემით, რომელიც დაახლოებით ერთ კვირაში ჩაეშვება ქვეყანაში. როგორ ფიქრობთ, როგორ უდგება ამ სიახლეს ბიზნესი? როგორ ფიქრობთ, მოაკლდება თუ არა მომხმარებლები უშუალოდ ბიზნესს? და როგორ ფიქრობთ, ასევე მაინტერესებს, სულ ახლახანს დავაანონსეთ, რომ პირი, რომელიც დაწესებულებაში შევა, თუ კი მას COVID პასპორტი არ ექნება, ამ შემთხვევაში ჯარიმდება ისევ ის კომპანია, რომელიც უშვებს არა პასპორტის მქონე ადამიანს შენობაში. როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად სამართლიანია? ამ დილამშვიდობისთვის გიორგობას პილოსად რავალს დაესწრეთ. პირველ რიგში სიმართლე გითხრათ, არ მიმაჩნია რომ უსამართლო იყოს, იმიტომ რომ თუ რეგულაცია ამ შემთხვევაში თვითონ ორგანიზაციამ უნდა გააკონტროლოს ვინ შემოდის მასთან, იმიტომ რომ წინამდებარე შემთხვევაში გამოდის რომ ვიღაც შემოიპარა, რაც უკვე ორგანიზაციის მინუს აჩვენებს. რაც შეეხება მწვანე პასპორტებს, სიმართლე გითხრათ, ჩვენთან ძალიან 99% ხა ჩვენი სტუმრები ჩვენს უყოლავისი და აბსოლუტურად უყოლა აცილია და შესაბამისად არა მგონია რომ ჩვენ პრობლემა შეგვექმნას და მიღებული პრაქტიკა. უბრალოდ ძალიან უცნაურია აი ამ მექანიზმის ფუნქციონირების პრინციპი. პირველი რომ ჩვენ აპლიკაცია არ გვაჩვენებს ადამიანის სახეს. შესაბამისად პატრულის თანამშრომლებით მე უნდა მოთხოვა ადამიანს პირადობის მოწმობა და გადავამოწოდა ასე შემდეგ. მეორე, არ არის რეგულაცია რომელიც გვავალდებულებს რომ თანამშრომლები იყვნენ აცილებები ამასთან ერთად. შესაბამისად უცნაურია სტუმარი შეიძლება შემოვიდეს აცრილი, შენ დააფხვედ რომ არა აცრილი, თანამშრომელი ხდები და ურთიერთ გამომრიცხავი რაღაცები ხდება და აი არის რაღაც რიგი საკითხები, რომელიც უბრალოდ არ გვესმის. გარდა ამისა იბადება კითხვა, რატომ რესტორნები, ფიტნესები, საბავშვო კლუბები და არა ვთქვათ მაღაზიები? რა თქმა უნდა, ყველას უნდა ქონდეს საშუალება ბიზნეს რო იფუნქციონირებს, მაგრამ როგორც პრაქტიკამ გვაჩვენა, ყველანაირი ჯოხი გადატყდა სარესტორნო ბიზნესზე აი ამ პერიოდის განმავლობაში. თუ მე შევდივარ მოლში, შევდივარ რომელიღაცა ტრაფიკების ობიექტში, ანუ მოლში შევდივარ COVID პასპორტის გარეშე, მე ავდივარ დახზე ვაჩვენებ, ხვდებით, აი არ ჯდება არანაირ ლოგიკაში ჩვენთვის. აქ მინდა გკითხოთ, რამდენად თანმიმდევრულია მთავრობის აი ეს გადაწყვეტილებები და დღეს თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მდგომარეობა ქვეყანაში არის პროგნოზირებადი. აი როგორ არანაირ პროგნოზირება, რომელმე რეგულაციამ გაამართლა. ტრანსპორტი დაიკეტა, დღეს ახლა გზაში ვფიქრობ ზოზე. ტრანსპორტი რომ დაიკეტა, იუსტიციის სახლში მივედი დღეს, იმ დღეს ოდესაც გაიხსნა ტრანსპორტი. 84 კაცი იდგა ჩემს რიგში. ანუ ეს ყველაფერი მე პოსტფაქტუმ იწვევს უარეს მდგომარეობას. ვიდრე უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ასევე მინდა გკითხოთ, ახლა ახალი წლის პერიოდი მოდის და როგორ ფიქრობთ, აი ეს რეგულაცია და შეზღუდვა, რომლებიც ეხება კვების ობიექტებს 11 საათამდე მუშაობა, თქვენი მოლოდინი როგორი არის და თუ გაქვთ კომუნიკაცია ამ თემაზე, მოიხსნება თუ არა ეს რეგულაცია? ვინც რეგულაციებს აწესებენ, იციან თუ არა, რომ ახალი წელი 12 საათზეა ღამე. ეს, იმიტომ რომ ეს ანომალიური შემთხვევა. ეს პირდაპირ კავშირში არის ტურიზმის ბიზნესთან, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ხალხი ჩამოდიოდა ახალი წლის შესახვედრად აქ. იცით რომ ქალაქი მართლა ძალიან ლამაზდება ამ პერიოდში და
მილიონი შეერია ხოლმე ამ ფოტოების თბილისის მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რომელი ტურისტი ჩამოვა საქართველოში, რომელსაც ეტყვია და 11 საათზე სასტუმროს ნომერში შეხვდი ახალ წელს, ან ჩვენ რა უნდა ვქნათ, ანუ ახალი წელი ჩვენთვის ყველაზე შემოსავლიანი რაღაცა 3-4 დღეა, რომელიც გაგვაჩნია, ხო, მაგრამ ეხლა არანაირი რეგულაცია არა და არც ვიცით რას აპირებენ. ანუ ის კი არა, რომ წინასწარ გაგვაფრთხილონ, საერთოდ არაფერი არ ვიცით, ხვალ რა იქნება, ზეგ რა იქნება და ასე შემდეგ. თქვენ პირადად გაქვთ ამ თემაზე საუბარი სახელმწიფოებთან უწყებებთ და რას გეუბნებიან? მათგან მაინტერესებს მათი პოზიცია. რას გეუბნებიან? 1 დეკემბრიდან ბოლოს რაც თქვენს დავაკვირდებით, თქვენ ახევარი 2 თვის განმავლობაშიო და და რეზულტატს მოგვიტანს ეს შეზღუდვა, მაგის და მიხედვით ვიმოქმედებთ. ბატონო, თქვენ რადგან კომუნიკაცია გაქვთ როგორც სარესტორნო მიმართულებით, ასევე ტურისტული, ამიტომ მაინტერესებს, როგორი არის უშუალოდ ტურისტების დამოკიდებულება საქართველოს მიმართ, ანუ თუ აპირებენ ჩამოსვას იგივე მაგალითად ახალ წელს, თუ არის წინასწარი ჯავშნები და მათი მოთხოვნა რა არის? რომ გითხრათ, საახალწლო ჯავშნები დიდი არ გამოირჩევა თავისი უხობით, ასე ვთქვათ, მაგრამ 2022 წელზე უკვე გამოხატული ძალიან დიდი ინტერესი, ძალიან ბევრი ჯავშნებია გაკეთებული და განსაკუთრებით ჩვენ ყველა ტურისტულ თავის სეგმენტია, ასე ვთქვათ, ჩვენ უფრო აზიურ მხარეზე მუშაობთ და ძალიან დიდი მოთხოვნა 2022 წლისთვის. იმედია, რომ დასტაბილურდება და ისე პირველ ადგილზე არ ვიქნებით სიკვდილიანობით. დღევანდელი გადმოსახედიდან რა უნდა გააკეთოს იგივე მთავრობამ, ასევე კერძო სექტორმა, რომ დაიწყოს ეს ტურიზმის ეტაპების აღდგენა? რა გჭირდება დღეს ქვეყანაში და როგორ უნდა მოვიზიტოს მაღალხარჯულდარიანი ტურისტები, ის რაც დღეს ჩვენ გჭირდება რეალურად და რაზეც ვლაპარაკობთ ასე განსხვავებით? დასტაბილურება, ანუ უფრო ლოგიკური შეზღუდვების და რეგულაციების მიღება, რომელიც გაგვაჩნია, და მეორე არის სერვისის გაუმჯობესება. იმიტომ რომ არა, მე მგონი არესმით, რომ როდესაც მე მკეტავს რაღაცა პერიოდის განმავლობაში, მე ვკარგავ თანამშრომელს. მე რო ვკარგავ თანამშრომელს, ჩემი ახალი თანამშრომელი უკვე უხარისხოა, სანამ მე მას ჩავაყენებ რაღაცის კალაპოტში, ხო? ყველაფერი რა არის ცხოვრებაში, არის პრაქტიკა. თქვენ რომ დაამთავროთ ყველაზე მაგარი უნივერსიტეტი, სულ პრაქტიკა არ გექნებათ, სამწუხაროდ თეორეტიკოსად დარჩებით მთელი ცხოვრების განმავლობაში და პრაქტიკოსი ვერ იქნებით, ხო? იგივეა ბიზნესი. ადამიანი, რომელიც მიდის სამსახურიდან, კარგავს იმ უნარჩვევებს და ამის აღდგენას ძალიან დიდი პერიოდი ჭირდება. ამიტომ ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული აბსოლუტურად. და აი ამ ფოზე მინდა კითხოთ ვისარგებლო შემთხვევაში და უკვე მე რამდენად თუ აღარც მახსოვს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის გარეშეა ქვეყანა დარჩენილი. როგორ ფიქრობთ, რას მიუთითებს ის ფაქტი, რომ ქვეყანას არ ყავს ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული სფეროს, თუ კი ვამბობთ ასე, რომ ტურიზმი ჩვენი ეკონომიკის წამყვანი ძალა, არ ყავს ხელმძღვანელი? რას ნიშნავს ეს? ცოტა უხერხული იქნება ჩემი მიმხედვით, ამას თქვა, იმიტომ რომ მედია ჯანიაშვილი ძალიან მიყვარს, ძალიან ცოდნე ადამიანია, რომელიც მოვალეობას ასრულებს, მაგრამ ალბათ ესეც რაღაც სახელმწიფო ჭყალებში დაუდევრობა, არ ვიცი, რომელიც იმედია რომ მალე გამოსწორებადი იქნება, ასე ვთქვათ. კი ბატონო, და როგორ აფასებთ დღევანდელ ვითარებაში, როგორც არსებობს ტურიზმის ადმინისტრაცია, რამდენად ფუნქციურია ის დღეს იმ დროს, როცა ტურიზმის სექტორს ის ყველაზე მეტად სჭირდება? ხო, შარშან რაღაცა კოვიდსასტუმროებით ყვნენ დაკავებულები, რომელიც აბსოლუტურად ესეც კიდე ცალკე განხილვის თემა, რამდენად აბსოლუტურად ალოგიკური იყო ჩემთვის, რატო ხდებოდა ეს, მაგრამ მუშაობენ, ვერ გეტყვით, რომ ახლა კერძო სექტორი გამორიცხულა, რომ ოდესმე ყვაყოფილი იყო სახელმწიფო სექტორის მუშაობა. თუმცა დღეს რამდენად კავშირშია კერძო და კავშირში ვართ, მაგას ვერაფერს ეტყვი, ძალიან ხშირ კავშირში ვართ და სიმართლე რომ გითხრათ, ტურიზმის ადმინისტრაციას იგივე სარესტორნო ბიზნესთან უფრო კარგი კავშირი აქვს ვიდრე ეკონომიკის სამინისტროს მოცემულს. ანუ ნებისმიერი რეგულაცია, რაც გამოდის ტურიზმის ადმინისტრაციის საშუალებით, აი როგორ ვიხარ, დაღეჭილი ინფორმაცია მოგვდის, რომ ჩვენ რაღაც გაგვიადულდეს, მაგრამ ტურიზმის ადმინისტრაცია თვითონ ვერაფერს ვერ შევამ რეგულაციებთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი უფრო მაღალ ეშელონებში ხდება. ასევე მინდა გკითხოთ, ბატონიკა, გასაგებია მწვანე პასპორტების სისტემა, რომელიც ცოტა გაურკვევლობას მოიცავს, თუმცა რატო ვერ მართეთ აქამდე? სულ ახლახანს ვიყავით წითელ ზონაში, რატო მოხდა ის, რომ ქვეყანამ ასე მწვანე ზონიდან უცებ გადაინაცვლა წითელ ზონაში? არ იცრება. ეხლა თქვენ ერთი რაღაც წარმოვიდგინეთ, 200 ლარს როდესაც აძლევ ადამიანზე იცრება, ხო, ისე კი მანამდე ხო შეიძლება დაცრილიყო. ქვეყანას არ ქონდა არანაირი პიარ კამპანია ჩატარებული აცრებთან დაკავშირებით. აბსოლუტურად არაფერი, მიშვებული იყო. ესე სათხდება რომ მოსოფლიოში უფრო მკაცრად უნდა მიიღეთ. ხო, ნახეთ ავსტრიაში
პირველი თებერვლიდან ხდება სავალდებულო. მესმის, რომ ყველაფერი ამ ქვეყანაში არჩევნებზე აწყობილი და არჩევნებამდე არჩევნების შემდეგ. ეს ყველაფერი სიტყვა არჩევნები მთავარია ამ ქვეყანაში, მაგრამ ხო არის კიდევ ადამიანის სიცოცხლე, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია, ხო, ვიდრე არჩევნები. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დაიგვიანა ქვეყანამ თავისი PR კამპანიით, აცრებთან დაკავშირებით და თუ ტემპმა არ მოიმატა, გამორიცხულია, რომ რაღაცა ეშობოს ამ COVID სიტუაციას. და დღეს აი ამ ფონზე როგორ პოზიციონირდებით გლობალურ ტურისტულ რუკაზე? ანუ რას ვახვედრებთ საქართველოში ჩამესულ ტურისტებს და როგორი იმიჯით გადის საქართველო ფარგლებს გარეთ? სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ბევრი ჯავშენი გაგვიუქვთა. იმიტომ რომ მსოფლიო რუკაზე ძალიან COVID სიტუაციის გამო ძალიან ცუდ ადგილას აღმოჩნდით. ხო გეუბნები, პირველ ადგილზე ვართ სექტემბრიანობით. და ძალიან ბევრმა კომპანიამ თავი შეიკავა, რომ წამოსულიყვნენ. სიმართლე რომ გითხრათ, არის კომპანიები, რომლებმაც ფულიც კი შეგვერიცხეს უკვე, ეს ბე გადარიცხული აქვთ და მე თქვენს უარი, რომ 2002 წელზე 22 წელზე გადმოვიდეთ. შესაბამისად, თუ არ დასტაბილურდება სიტუაცია, ანუ გამოდის, რომ დღეს საქართველო უსაფრთხო ქვეყნების სიაში არის. არა, როგორ გეკადებათ, რომ უფრო მეტი და მეტი ქვეყანა კეტავს ჩვენთვის საზღვრებს. აი ყატარმა შეაკეტა მაგალითად ერთი კვირისი მოითხოვა 2 თუ 3 დღიანი კარანტინის ჩასვლის დროს, ხო? უმეტესობა ქვეყნებისა ჯერ კიდევ არსად არ გუშვებენ და ისევ ესე ვარ გაყინულები. ეს ხო მარტო ჩამოსვლელზე არ არის, ჩვენთან წასვლელზეც არის, ხო? მაგალითად ტაილანდის შემთხვევაში, თუ საქართველოში იყავით ბოლო ორი კვირის განმავლობაში, არ აქვს მნიშვნელობა რომელი ქვეყნის მოქალაქეა. საერთოდ ვერ შეხვალთ, უნდა გაიაროთ კარანტინი სადღაც სხვაგან და მერე ჩახვიდეთ. ანუ ყველაფერი ხო გეოვნებით ერთმანეთთან დაკავშირებულია გამყვანითი და შემოყვანის ტურიზმი. თქვენ შემთხვევაში მაინტერესებს ასევე მინდა პერიოდები რომ შევადაროთ, მაგალითად როგორი იყო ზაფხულის ტურისტული სეზონი თქვენი კომპანიის შემთხვევაში და როგორია შემოდგობა და რას ველოდებით უშუალოდ ზაფხულში? ზღვაში წვეთ, რა თქმა უნდა, ზღვაში წვეთი იყო ეს 2019 წელთან შედარებით და 2020-ში ქონდა ძალიან დიდი რაოდენობის შეკვეთები, რომლებიც გაუქმდა, მაგრამ ვერ გეტყვით რომ წყალწაღებულ მდგომარეობაში ვართ, აი იმიტომ რომ ზაფხულში იყო ძალიან ბევრი ინდივიდუალი რომელიც ჩამოდიოდა, ჯგუფები მაინც თავსიკავებდნენ, თუმცა იყო რამოდენიმე ჯგუფიც. ხოლო აი ხო გეუბნები 2022 წელზე მოლოდინი ძალიან მაღალი გვაქვს იმ შემთხვევაში, თუ ეს COVID სიტუაცია და COVID სიტუაცია და სტაბილურდება, იმიტომ რომ უკვე არის ბევრი შეკვეთები, უკვე ჩვენს მიერ ბევრი ჯავშნებია გაკეთებული სასტუმროებზეც და იმედია რომ ესე გაგრძელდება. რაც შეეხება მთავრობის ჩართულობებს, ბატონო, გასაგებია რომ ვაქცინაციის კუთხით მოვიგოჭლებთ, თუმცა რამდენად სწორად ვირჩევთ მიზნობრივ ბაზრებს და რამდენად სწორად ნაწილდება ფული მარკეტინგული კამპანიების კუთხით? რა რომელ ქვეყნებზე არის საჭირო დღეს აქცენტის გაკეთება? მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი აქცენტია გასაკეთებელი უფრო სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაზე, იმიტომ რომ ბევრად მხარჯულნარიანები არიან ქვეყნები, როგორც არის მალაიზია, სინგაპური და საქართველოს უფრო დიდი აქცენტი აქვს გაკეთებული არაბული ქვეყნებისკენ. მესმის, რომ შემოსავლიანია, მაგრამ ამეთი არ უნდა იყოს შეზღუდული, შემოფარგლული სუპერპლაფერი, ხო? არ არის, გაგიკვირდება და ავსტრალიიდანაც კი წამოვიდა უკვე ნაკადი. ლათინური ამერიკიდან წამოვიდა ნაკადი. ანუ არის ქვეყნები, რომლებიც არის მაღალმხარჯველიანი და გარდა ამისა, საქართველოს ყავს თავისი წარმომადგენლობები, ყავს თავისი საელჩოები. ანუ მეტი ინვესტიცია გასაკეთებელი ჩვენი მხრიდან აი ამ ქვეყნებში და თქვათ ნაკლები იგივე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, სადაც ძალიან მაღალი ცნობადობა გვაქვს იმ ჭყალებში ძველი კომუნისტური აზროვნებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ანუ გამოდის რა ამ მიმართულებითაც ქვეყანა არასწორად ხარჯავს ფულს? ხო, არასწორად ცოტა უცნაური სათქმელი არის, კიდევ რაღაცა რა თქმა უნდა რიგი პოლიტიკური საკითხებისა, ხო, რომელიც არის რიგი გამოფენებისა, სადაც ჩვენ უნდა დავესოთ აუცილებლად, რაც არის ქვეყნის შორის ურთიერთობის გაღმოების კიდევ ერთ-ერთი ნაწილი, მაგრამ მოსაძიებელია კიდევ ისეთი ბაზრები, რომელიც ჩვენთვის ჯერ უცნობია. მაგალითად, იგივე არგენტინა, ბრაზილია, ხვდებით, არის ქვეყნები, სადაც ძალიან მაღალი ეკონომიკური მაჩვენებელია ცხოვრების და განვითარების და ჩვენ ჯერ კიდევ წარმოადგენელები არანაირად არ ვართ. კი ბატონო, რამდენიმე კითხვა დამრჩა. თქვენ ახსენეთ, რომ პირველი რაც უნდა გამოვასწოროთ ქვეყანაში იმისთვის, რომ მეტი ტურისტი მოვიზიდოთ, იქნება ეს მაღალმხარჯვლიანი თუ ბიუჯეტური არის სერვისი. რას გულისხმობთ სერვისის გამოსწორებაში? რა არის მთავარი საკითხები და გამოწვევები დღეს? საქართველოს ჰოსპიტალიტი ბიზნეს, ასე ვთქვათ, ეს თუ მოყვარებით ბიზნეს, აგლე კვალიფიციური თანამშრომლები. როგორც გითხარით, იგივე ძალიან ბევრი სასტუმრო დაიკეტა, ძალიან ბევრი რესტორანი დაიკეტა, ძალიან
არ არის არანაირი რეგულაცია ამასთან დაკავშირებით, ხო? შესაბამისად, კონტროლის მექანიზმი არ არსებობს არანაირო, ჩვენ იდენტიფიცირება გაუკეთოთ იმ თანამშრომელს, რომელიც მართლა გამოდგება ჩვენთვის. რაც უფრო მეტი რეგულაცია, როგორც გითხარით უკვე, რესტორნის შემთხვევაში კარგავთ თანამშრომლებს, ახლა შარშანდელი პერიოდში უმეტესობა თანამშრომლებისა ჩვენი გადავიდნენ გლოვოზე, გადავიდნენ ვოლტზე. მაღალშემოსავლიანია და გარანტირებით არ ქონდათ, რომ ჩვენი რესტორანი გაიხსნებოდა. ეს ყველაფერი ხელს გვიშლის ჩვენ ბიზნესის წარმოებაში. სახელმწიფოს არ ესმის არანაირად, რომ მე ჩემთვის როგორც რესტორნის მფლობელისთვის, ხო, ჩემივე სირცხვილია ჩემთან, რომ კოვიდ აფეთქება მოხდეს. ანუ მე უფრო დაინტერესებული ვარ ჩემი იმიჯით, ვიდრე სახელმწიფო არის დაინტერესებული ამ შემთხვევაში. ხო, ანუ მე უფრო ვიცავ, იმიტომ რომ ვიცი, რომ რამე რომ მოხდეს, დაღუპულია ჩემი საქმე, ასე ვთქვათ. რა, ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობ, რომ სულ ყველა რეგულაცია დავით, მაქსიმალურად გერავდი, ესეც ვაკეთებ, მაგრამ ყოველდღე ახალი და ახალი რაღაცები ემატება, რაც ძალიან ხელისშემშლელია ბიზნესისთვის და შემდეგი რეინვესტირებისთვის უკვე. როგორ ვფიქრობთ, კონტროლის მექანიზმი რამდენად გაამართლებს და რამდენად სრულყოფილი იქნება უშუალოდ ახლა ერთ კვირაში მწვანე პასპორტების? გააჩნიეს, ესეც ნახეთ, არჩევითი სამართალებით გამოდის რა. ხა, თბილისში დამეთანხმება, ხა ვინმე როიჭდეს კიდე აქ, რომ თბილისის რესტორატორები აბსოლუტურად ყველაფერს ვიცავთ, მაგრამ აბა გადახედეთ რეგიონებს. 300-400-500 კაცზე ნაკლები არც ხელეხი მინახავს, არც ქორწილი და არც არაფერი, ხო? აი, მაგ შემთხვევაში რა ხდება? თორე ჩვენ სადაც ვართ, ვიცით, ჩვენთან არაერთხელ მოსულან უნახიათ სიტუაცია, ჩუმათაც მოსულან ოფიციალურადაც. ანუ ჩვენ პრობლემა მაგეთი არ აგვაქვს, მაგრამ წარმოუდგენელია, რომ ამის კონტროლი მოხდეს. აი, რამდენი თანამშრომელი უნდა ყავდეს სურსათის უზრუნველყოფას და შრომის უსაფრთხოებას, რომ აი ესე კარდაკარი არონდეს უყოლა შეამოწმა. ძალიან დიდი მადლობა, სენტერს. საერთოდ აღსრულების პრობლემა არის ქვეყანაში, კანონის აღსრულები და ჯერ რეგულაციას რომ იგონებს ადამიანი, უნდა მოიფიქროს აღსრულების საშუალება უნდა ქონდეს და მერე უნდა ილაპარაკოს თვითონ რეგულაციას. მადლობა ბატონკა. ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის ნიკალ მანჯგალაძე, რესტორნის დეტატის და ტურისტული კომპანია თრეულ შოპის დაფუძნებელი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში.